საქართველოში ერთი კვირის განმავლობაში კორონავირუსის 12,729 შემთხვევა გამოვლინდა. 31 ივლისიდან 7 აგვისტოს ჩათვლით გარდაიცვალა 8 პაციენტი. ინფორმაციის მიხედვით, რომელსაც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ავრცელებს, აღნიშნულ პერიოდში 11,199 პირი გამოჯანმრთელდა. ეს მონაცემები 67,482 საკვლევი ტესტის შედეგია. Ცენტრი აქვეყნებს ანგარიშს, სადაც აღნიშნულია, რომ ამ დრომდე COVID-19-დან 53 სამედიცინო პერსონალი გარდაიცვალა. Პირველი ივლისის მონაცემებით საქართველოში ჯამურად 2903000-ზე მეტი აცრა ჩატარდა, საიდანაც 2055 შემთხვევაში იმუნიზაციის შემდგომ განვითარებული არასასურველი მოვლენა აღირიცხა. Ქვეყნდება მონაცემები რეინფიცირების შესახებაც. ქვეყანაში ამ სახის 128,321 შემთხვევაა აღრიცხული.